კალათურაშაური. გოგია ჟიპიტაური. თან დილა ხარაგაული. ვეფქვია სიმპათიური და ედენი ყურსკაია. ტურბო გია დიმპიტაური. სპეციალური მოწვევით ფერნანდო სუარესი. სერიალში მთის სურნელი. რომელი ხარ? ჩაბა შემოდი. შემოდი, რომელი ხარ? მოდი. რა იყო? ხარ? რა იყო ტანდი? ფრანგული მაქვს, მოსული არ გაქვს, რა დამერა პარა. რა დაგებათა რა, რა ცუდად ხარ? მე შენი გოგოს ცოლად მოყვანა აღარ მინდა. აგერ წყაროზე შეუსწარი გოგიასთან, მე მაგას ცოლად აღარ მოვიყვან. რაც გინდა ისე გირა აქვე მოაკლეინა თავი რაც გინდა. ვი გოგიას შეუსწარი კაცო? აგერ ქანაქელ გოგიას. გაგითხარი მე შენ რა რო არ გითხარი ხო რა გებაბია ქცე მეთქი არა გითხარი? არ მივაქციე? ხო არ გითხარი მე რა წყაროზე წავალ წყაროზე წაყევით ხო. იქ წავალ კალოზე წავალ კალოზე წაყევით ხო. ტუალეტში შევალ. დაელოდე გამოვაკეთე წაყევით ხო მე არ გითხარი ეგა. თინა ძალო, თედო პაპა, ია განა ანთ მიხნია, ნაზო ბაბო ჩიკო და ანთელიკო, უმორჩილესად აქვთ ხო თუ ძალიან არ შეწუხდებით, იქნება დაუშვა ადგამო ნაკლისი და კიდევ ერთხელ ილოცოთ ჩემთვისა. ვაყურადებული რო ხარ ოთახდანა. გამოერთრი აქა. გაეცე კაცო პასუხი ეხლა. რა გინდა? რას მამადექი? შენა ვერ გაიგე რომ არ გამოგადგები მეთქი? რათა? რათა და სხვას გამავადექი და იმიტომ. ეს ლაპარაკობ თუ გენა. ვინ გინდა მაგა? ხელა მართლა გავიქცევი რა ტრაქტორი ვიყეთავი დამანება. გადექი და გაიქეცი შენა, გაიგე? რათა მავჭარი თავი, რათა მავჭარი ამ სოფელში თავი, რათა მავჭარი თავი. გიტარში მაცვილო, რა საქმე ხარ და? დამანებე მეთქი მამა თავი შენ კიდენა. რა იყო მამა, რა იყო, რა დაგემართა შენ კიდენა? შენ არ დაუჩაგრე ხარ ჰორმონებსა? მე ვიცი რა დამცირდა რა. სოფელში თავი აღარ გამოვაყება, შენი ტაქსი რა მიტა. სოფელში თავი აღარ გამოვაყება. რა იყო მამა შენ კიდენა რით ვერ ეგუები თანამედროვე ცხოვრებასა, ჰა? წამოდი მეთქი ქალაქში წავიდეთ, მამა არ გინდა? იქა თურმე 10 ქმარიც რომ ყავდეს ბოზობად არ ითვლებაო მამა. წამო რა იყო რა? შენ რა ხმა ჩაიგდე ეხლა? მე ჩაიგდე? მე ჩავიგდო? შენ ჩაიგდე. შენი ადგილია კარი დაქულა იცხოვრო შენ რა. გაიგე? რა გინდა სულ ცხვრის სუნი გინდა ამ დიოდეს? არ ვიმსახურებ კარგად იკალოსა? შენი წაქცელი და თავს ვეღარ გამოვყავ სოფელში, ესე შემარცხვენელი ხარ, შემარცხვენელი შვილი არ მჭირდება მე. არ მჭირდება. მე. გაიგე? კარგი, მამა, შენ კიდე რა დაგემართა, რა იყო, გამოფხიზლდი და მოდი აზე ცოტა, კაცო. რა იყო, აგეთ სიალა გაბოზებულა ქალაქშია და მაგით გადაიფარება ჩემი ამბავი შენ კიდენა რა? გადი გამაცდარი აქედან, არ უნდა მოვიკლა, გადი გამაცდარი აქედან. ბიჭო, ბიჭო, ეს ქალი პატიოსანი მეგონა რა გათახსირებული ყოფილა? აბა ბიჭო, აბა. არა და ამ სოფელში დეიდა შენზე გათახსირებული თუ ვინმე დადიოდა, მაგას ვიფიქრებდი? გამარჯობათ ბიჭებო. წამო, გევეცალოთ რამე ჩასა გადაფკიდოს ამან. სად მიხვალ? ვეფხია! დაიცადე ბიჭო, იქნება რამე მაქვს სათქმელი. ვაიმე. ვაი მამიკვდეს თავი. რათ მიმატოვა ყველა? წყაროს მაინც დაველაპარაკები და ჩემ გულის ტკივილს გაუზიარებ. წყარო. ძალიან ვარ. ქალმაც ხელი უკრა. იმე, რა უბედურ დღეზე ვარ დაბადებული. თავი მამეჭრა და დავეხეტები მაინ რიდი სუთაო მხედარი ვითა. ერთი დიკაპრიოს არ ეღისა ოსკარი და მეორე კიდენა მე სიყვარულში. ჭიას ვერ გამახარე ინებინე. ვაიმე, შენაც ჭია ყავს? მე სხვა ჭიაზე გეუბნებოდი. გადი მეთქი ეხლა აქედან და გაეთვიე, თორე თუ დაგიშინია ესე ქვა ვერ ინახავ შენ. გადი რა, დოგი ვარ. დოგი რაღაა? რა ვიცი ქალაქმა მასალა დოგი იქნეს ვთქვათ ძაღლიაო. მე გაეთრიე მეთქი ეხლა აქედან ნერვები მაქვს ისედაც. ეგ გოგია მოდის. ე, გოგი, ისა გოგია? ვაიმე ჩემი გოგია მოდის. მე წავალ გავაჭენე. გადი მეთქი ვიწო აქედან ეხლა. ე. გოგიო მოხვედი? როგორ ახარ მზეო? გენაკლე? ჰა? ვაიმე ბიჭო. როგორ ახარ? როგორ უნდა ვიყო? რათ მიყურე ბიჭო ეგრე თოლებში ჰა? რა გინდა გავწიფდე ბანანი ვითა? აი რა მზეო რა. როგორ ლაპარაკო რა ბანანი ვითა, ბანანი ვითა. თბილისში წაგიყვან და ჩვეულებრივად ილაპარაკებ ის. რა სასაცილოდ ლაპარაკობ ბიჭო რა არის ეგ? სად ისწავლე სკოლაში? წამოხვალ ჩემთან ერთად თბილისში. ხო იცი ძალიან მიყვარხარ. წამოვიდე? წამოდი. როდის? როცა გინდა თუ გინდა ეხლავე წავიდეთ. გიყვარვარ? აბა არ მიყვარხარ? უშენოდ ყოფნა არ შეგიძლია? არა, უშენოდ ყოფნა არ შემიძლია. გოგია ბიჭო, თბილისში რო წამოვიდე, კარიჩნი ადვიღებულ წყალს დამალეინებ? აა, ყავაზე მეუბნები? დაგალევინებ, აბა არ დაგალევინებ, დაგალევინებ. კი. კურში ჩადებულ ღორსაც მაჭმევ? შაურმაზე ამბობ? მე რაც აქვია რა ვიცი. შაურმასაც გაჭმევ, კი. ვაიმე, ეგრე გიყვარვარ? მიყვარხარ, აბა არ მიყვარხარ? კარგი, გოგია. უიმე, ნუ მეფერები ბიჭო, თორე ძალიან ვარ ამ ჩატებული უკვე. ეგ კოკა მომეცი, დავდოთ აქ, არავინ არ წაგართვს. ხო, რავი, აბა. აი აქ დავდოთ. გოგია. ხო იცი რომ ძალიან მიყვარხარ. არ მაინტერესებს ვინ რას ფიქრობს, მამაშენი რას ფიქრობს, არ მაინტერესებს. წამოხვალ ხო ჩემთან ერთად? წამოვალ და მაშინ მაიტა მამკალი აქვე და გავათაოთ ყველაფერი, გაიგე? მოიცა კაცო, როგორ ვერა ვერ მოკლავ, მიყვარხარ. არ მომკლავ? ვერ მოკლავ. მა როგორა მოუკლეს მიშვებ ამ ქვეყნიდან? კარგი მაშინ ვაიმე, გადი რა! ეხლა გამოდი, გემადი, გემადი შენა. ხება გადაწყვეტ და შენი აბა შენ გადახცირებულა შენა. გადი გედი ეხლა. უყურე და ერთი აქ კიდე კი შენი გახდა პასუხი ეხება. იმას გაერტოვა ყველაფერი. გადაწყდება შენი ბეტე შენი ნამუშევრობა ესე ბეტე. მიყვარს მამა მიყვარს და რა გინდა არ ხმა ჩაიგდე შენა. ხმა ჩაიგდე შენა მე ჩვენი ხარ ემბევი ეგ. ეხლა გადაწყვეტება შენი უნდა მოსწობე საბაიდე შენი. რე ერთმანეთს რა მოგივიდეს კეთ რა რა ჩოჩქოლი რა ამბავი. ვერ გაგირკვევნიათ რამე? შამაღონეთ გული ყოველ დღითინ. აგი ყველაფერს გებიდებთ რაშიც არის ეხლა საქმე. ქალი მიყვარს კაცო და მერე? ეს ჩამოვიდა ქალაქიდან და ამას უნდა გაატანონ ქალი. ეგეთი არაფერი გამიგია, რა ვიცი, რაც კიდე ის გამიკეთეთ. ეხლა ქალი თუ გიყვარს, მართალი ყოფილხარ. აგი აგი. ხო, მაგრამ ბატონო ხევისბერო, ჩვენ კიდე ერთმანეთი გვიყვარს. მზიოს უყვარვარ მე. გვიყვარს ნუ ხევისბერო და რა კიდე იკვიდე ხმე. ჩაიგდე რა. გიყვართ ერთმანეთი? ხო, ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. ესე იგი შენც მართალი ყოფილხარ. ხო. ნუ იცი ეგ როგორ იქნება კაცო? 12 სული ცხვერი მყავს მიცემული, წული ფეხი ის საქონელი და ისე ვერ გავიგებ მამის თვინა მე რა ტყუილა გავიქნიე? წვილ ფეხა საქონელია, წვრილ ფეხა საქონელია, მაგრამ ქალი საქონელია, აბა. მე მაგრამ არ არის საქონელი მანე. ეხლა მე რას გეტყვი იცი, ბალღოვისი ხარ შენა? მე მიტვანთი ვარ. მიტვანთი რო ხარ, მით უმეტენ უნდა იცოდე რომ მართალი კაცისა ხარ და შენც მართალი იქნები. მოდე. ვერ გავიგე, ვერ გავიგე. ქალი მე მგონი რომ ვერ გავიგე, ბოლო რა გამოვიდა? ქალი მე მგონი რომ ორივე მართალი როგორ შეიძლება იყოს ეგა? როგორ შეიძლება? ეხლა ძმისაო, მე ერთი რჯული ყველაფერი ლამაზად მშვენივრად ზემოდან იქედან მოსული ვინ სიმართლე მე შემჩვენეს ყველა ზემოდან სად არის რა არის მართალი? შენც მართალი ხარ. მე ხევს მე ხარ და გადაწყვიტე ბოლო. ხო ვინ არის მართალი ეხლა ვერ გავიგე კაცო მართლა. ქალთან დილას უნდა დარჩეს. აიმე. ხო მის მაგას რა. ქალთან დილას უნდა დარჩეს. მაცა შენ რა კაცო. ხო არა და ადექი და რა ქენით იცი? აი რათა ხემის ბერო, რათა მაგეთი სიტყვით გინდა გამაუბედურო, რათა ღვე უდანაშაულობის პრეზუმპციასა. აგი თეკლა ხო გაათხოვეთ და გაყევით ქალაქში, ჰა? რა იყო რა ჩემთვენ არ შეიძლება გათხოვება? თეკლა გავათხოვეთ, პატრონი ყავდა იმას, შვილი. ხო. აი ეგ იქნება შერჩევითი სამართალი დაღუპავს. ერთი წამით გიენცვალე, ეხლა მე თქვენ რას გეტყვით, იცი? აგერ მოიტანეთ ღობე. აი ამ ქალზე ესე შუაზე გაატარეთ. ვაიმე. ნახევარი შენე და ნახევარიც კიდე შენე. რას ამბობ ეხლა არ გოდია. ხო იცი ეგ როგორ გამო რას იძახი ხევისბერო ეხლა? თქვენ არ იცი შვილო. წოწკოლაურები იყვნენ იმ დღეს ჩემთან ამოსულები და ძმები. 2 ჰექტარი მიწა ვერ გაიყვეს მაგათმა წლობით ესე იგი და ედექე ღობე გავატარებინე შუაზე დაწყნერდნენ დალაგდნენ მშვენივრათა ლამაზათა. ესე იგი რა გამოდის რომ თან დილასი ვარ? ობა. ჩემ გოგიას არ ვეკუთვნი? ეხლა მე ჩემი სიტყვა ნათქმი მაქვს და მაბა რაღათ მინდა ეგეთი სიცოცხლე. ავდგები და თავს მავიკლავ. აი ამ ბატარ შამავიხვე ისე და აი ისე დავიკლავ. ჩემელი გექი. აბა რა იქნა ერთი ჩავხედო სად არის ჩემი დავთარი? ან ეს ამბავი თქვენ თვინა მოყოლათ ძნელი რათ არის? უთხრა და ზურგზე მაიგდო. სახლში წაიღო საწყალი დიდ კაცთან ჯიბრიან ქალსა როდის გასვლია მართალი?.